Stereotypy, stigma, da komplexe bitemy, ze šes, uduli, šes, zlobobo, bism, kone, pirta, monet, lobby, treningi, gaimarta. Trening is miza, sazuga, dobit, snobire, bisama, gleba, šešum, pirta, metat, gakti, ureba, mat, mimart, arsebuli, stereotypy, stan, grevat, armoadginda. Trening ze isa, obres, turam, denet, mnišneloveniam, kategoris, adamiene, bisazuga, doba, ši integracija, adaptirabuli, garemus, šekna, mat, irta, tamograda, gakti, ureba. Trening seminaria, rasamtarobo, organizacija, trilebe, bitana, bari, uplebe, bistuis, organize, bit, gaimarta. Masatam, de šešum, pirida, mat, ოჯახის წევრები ისწრებოდნენ. ბავშვური შეგოდებას ატოვა ძალიან ძალიან მაკომპლექსი. ლოა საჭირო და სამწუხაროდ ვერ დავწერე. უბრალოდ არ გიყვარს ალბათ. Стереотипები, стигма, комплексები, რაც მე ვფიქრობ, რომ შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირებისთვის ალბათ უფრო ახლოა და ყველას აქვს, რა თქმა უნდა, კომპლექსები, მაგრამ ნაკლებად უფრო მეტია, რადგან საზოგადოების დამოკიდებულება არ არის სწორი მათ მიმართ და აქედან უყალიბდება სტერეოტიპები მათ. გამომდინარე იქიდან, რომ საზოგადოება არ არის მსად მათ მისაღებად, ამიტომ დაიგეგმა ეს პროექტიც და ეს დღევანდელი აქტივობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, პირადად ჩემთვისაც და მე ისე ვფიქრობ ყველა შეშუმებულთათვის. ეს ეხმარება ჩვენს ფენის წარმომადგენლებს, საზოგადოებაში ინტეგრაციას, ეხმარება ჩვენს თავის გამოჩენას. ეს ძალიან დიდი ნაბიჯია იმისათვის, რომ ჩვენ ვარსებობთ, ჩვენ ვართ იმ საზოგადოების ფენა, სადაც გვიწევს ცხოვრება.